შეშფოთება რისკი დემოკრატიისთვის და ძირის გამოთხრა ქვეყნის დამოუკიდებელი ინსტიტუტებისთვის. Მწვავე კრიტიკა ისმის დასავლეთიდან ოცნების ხელისუფლების მიერ შემუშავებული გეგმის გამო. Ოცნებას აკრიტიკებენ იმ უწყებების წარმომადგენლებიც, რომლებსაც ან აუქმებენ, ან განსხვავებული აზრის გამო მათი დასჯის მექანიზმებს ამკაცრებენ. Ერთი მხრივ საუბარია, როგორც უკვე გითხარით, ინსპექტორის სამსახურის გაუქმებაზე, მეორე მხრივ კი მოსამართლების კონტროლის მექანიზმებზე. Კრიტიკული გზავნილებით გამოდიან ელჩები და ევროკავშირის წარმომადგენლობები. Პირდაპირ მოუწოდებენ ხელისუფლებას შეჩერდეს, რადგან სხვა შემთხვევაში ქვეყანა უკან დემოკრატიიდან კიდევ უფრო დიდ ნაბიჯს გადადგამს. Საერთაშორისო გამოხმაურებებს და ელჩების კრიტიკულ გზავნილებს ლუკა ხაჩიძე გაგვაცნობს ახლა პირდაპირ ეთერში. Საქართველოში დარჩენილი რამდენიმე დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსტიტუტიდან ერთ-ერთი, ამ შემთხვევაში სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურზე ხელისუფლების ორგანიზებულ შტურმს, ბუნებრივია უკვე მოჰყვა საქართველოში აკრედიტებული ელჩების მხრიდან გამოხმაურებები. ზოგადი გზავნილია, რომ საერთოდ ვერ გაიგეს, თუ რატომ განიხილება პროექტი დაჩქარებული წესით. ეს ალბათ საუკეთესოდ აღწერს დასავლელი ელჩების დამოკიდებულებას ამ პროცესის მიმართ. თითქმის ყველა ახსენებს ხელისუფლებას ამ უწყების როლს ადამიანის უფლებების დაცვის საქმეში. ასევე ვკითხულობთ მოწოდებებს, რომ ცვლილებები ყოველთვის მხოლოდ ღრმა განხილვის შემდეგ უნდა იქნას მიღებული. Როგორც იცით, პროცესის მიმართ კითხვები აქვს ევროკავშირის ინსპექტორის სამსახურის გაუქმების იდეას, ინდივიდუალურადაც აკრიტიკებენ ელჩები. Მიძნელდება იმის გაგება, თუ რატომ განიხილება ეს კანონპროექტი დაჩქარებული წესით. Სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური საქართველოს სამთავრობო სისტემის საჭირო და მნიშვნელოვანი ელემენტია. Კარგია, როდესაც ინსტიტუციურ საკითხებში ცვლილებები ყოველთვის მხოლოდ ღრმა განხილვის შემდეგ მიიღება და მხოლოდ იმდენი ცვლილება ხორციელდება, რამდენიც საჭიროა. ვიზიარებს შეშფოთებას საქართველოს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის მიმდინარე რეფორმასთან დაკავშირებით. Როდესაც საკითხი ეხება საკვანძო დემოკრატიულ ძალაუფლების გადანაწილებას, ჩვენ მოვუწოდებთ რეფორმების ფრთხილად გატარებისკენ ფართო კონსულტაციებით შესაბამისი გარდამავალი პერიოდებით, რომ თავიდან იქნეს აცილებული ნეგატიური ეფექტი მოქმედ პირებზე. Შეწუხებულები ვართ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გაყოფისა და ყველა თანამშრომლის გათავისუფლების დაჩქარებული პროცესით. Ვითხოვთ საქართველოს პარლამენტისგან ინკლუზიურ და გააზრებულ მიდგომას. Სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს უნდა მიეცე შესაძლებლობა და უფლება მოსილება შეასრულოს თავისი როლი, როგორც დამოუკიდებელმა ადამიანის უფლება დამცველმა ინსტიტუტმა. Ქართული ოცნება გუნდად, რომელიც ძირს უთხრის დემოკრატიას, ღია დამხილა ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებათა კომისარმა დუნია მიატოვიჩმა. Ძალიან კრიტიკულ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ თუ პროექტი კანონად იქცევა, მაშინ ის საქართველოში ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნულ მექანიზმებს შეასუსტებს. Მოვუწოდებ საქართველოს პარლამენტს თავი შეიკავოს დაჩქარებული და შესაბამის დაინტერესებულ მხარეებთან სათანადო კონსულტაციის გარეშე კანონპროექტის მიღებისაგან, რომელიც მიზნად ისახავს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გაუქმებას. ეს კანონპროექტი ასევე ითვალისწინებს სახელმწიფო ინსპექტორის და სამსახურის ყველა თანამშრომლის გათავისუფლებას. მიღების შემთხვევაში კანონპროექტი მხოლოდ შეასუსტებს საქართველოში ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნული მექანიზმების დამოუკიდებელ ფუნქციონირებას. Ინსპექტორის სამსახურის მიმართ მხარდაჭერა და ამ უწყების გაუქმების იდეის მიმართ უარყოფითი დამოკიდებულება ელჩებმა თავად ლონდა თოლორაიასთანაც დააფიქსირეს გუშინ უწყებაში ევროკავშირის წევრი 8 სახელმწიფოს ელჩი იმყოფებოდა.